ძიუდო ჩემთვის არის ცხოვრების წესი, რის გარეშეც ალბათ ცხოვრება რო არ შემიძლია. არის ოჯახი, რა თქმა უნდა, არის ურთიერთობა და ყველაფერია ძიუდო ჩემთვის. ძალიან დიდი პატივია, რომ წარმოვადგენ საქართველოს და ვიცავ საქართველოს ღირსებას საზღვარს გარეთ. და ძალიან ამაყი ვარ მე ამით. სპორტი გვაძლევს საშუალებას ჩვენი ქვეყნის ჰიმნი მოვასმენოთ მთლიანად მსოფლიოს. და გულწრფელად ვამბობ, რომ ამ მიზნისთვის და ამ მომენტისთვის ყველა სპორტსმენი დაიხარჯება ბოლომდე. მათ შორის მეც. პირველად რომ ჩემპიონი გავხდი, მაშინ ალბათ ყველაზე მეტად მივხვდი, შეუძლებელი არ არის არაფერი ნამდვილად. შეუძლებელი სიტყვა ის არ უნდა გამოიყენო და ჩემ თავს დავუმტკიცე, დავაჯერე, რომ შემიძლია ამ სპორტში მე განვითარება, ამ სპორტში შემიძლია ჩემპიონობა. ყველაზე მეტად მინდა გავხდე ჩემი მეგობრის მსგავსად ევროპის, ოლიმპიური და მსოფლიოს ჩემპიონი. მე ვარ ტატო გრიგალაშვილი, ძიუდოისტი. ტატო გრიგალაშვილი 22 წლის ქართველი ძიუდოისტია, რომელსაც ექსპერტები ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ მებრძოლად აფასებენ. პირველი სპორტული ნაბიჯები ოჯახის მხარდაჭერით გადადგა. ინსპირაციის წყარო კი ქართველი ოლიმპიური ჩემპიონები იყვნენ. მამა ჩემი იყო შეყვარებული ქართულ ჭიდაობაზე. შემდეგ 2004 წელს ოლიმპიური ჩემპიონი გახდა ზვია დაური და ალბათ ის გახდა მიზეზი იმისა, რომ შევედი მეც ძიუდოზე. ჩემპიონობა პირველად 2019 წლის ბუდაპეშტის გრან-პრიზე, 19 წლის ასაკში იზეიმა. იქამდე მაყურებელს თავი არაერთი ტურნირის პრიზიორად დაამახსოვრა. პირველი ჩემპიონობა და ალბათ ყველაზე დიდი ნაბიჯი გადავდგი ბუდაპეშტში, ბუდაპეშტის გრან-პრი მოვიგე. პირველად აჟღერდა ჩემი დამსახურებით იქ საქართველოს ჰიმნი და ძალიან ამაყი ვიყავ. სპორტი გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ ავაჟღეროთ ჩვენი ქვეყნის ჰიმნი. უფლებას არ გვაქვს, ან როგორ არ უნდა დაიხარჯო ამის დროს ბოლომდე. ინტერვიუს ჩასაწერად ტატო გრიგალაშვილს ჯერ ბაკურიანში, შემდეგ კი წყალტუბოში ვესტუმრეთ, სადაც საქართველოს ეროვნულ ნაკრებთან ერთად ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადებოდა. ყველაზე სასიხარულო ის არის, რომ 30 აპრილს ბულგარეთის დედაქალაქ სოფიაში ქართველმა ძიუდოისტმა საქართველოს ჰიმნი კიდევ ერთხელ აჟღერა და 22 წლის ასაკში კარიერაში მეორედ ევროპის ჩემპიონის ტიტულს დაეუფლა. ენით ვერ აღწერ რა. თუ არ იგრძენი, თუ არ შეიგრძენი იმ მომენტში თუ იქ არ იყავი, თუ არ განიცადე ზუსტად ის, გვერდზე რომ გაიხედავ და მარჯვნიდან რომ იდგას სხვა ქვეყნის წარმომადგენელი და კიდევ მარცხნიდან კიდევ ორი ქვეყნის წარმომადგენელი ის დაბა საფეხურზე, რომ უყურებ საქართველოს დროშას და ის ყველაზე მაღალ საფეხურზეა და ყველაზე მაღლა არის აწეული, ძალიან ამაყი ხარ. ეს მართლა სიტყვით ვერ აღწერ. ამ მომენტში იმარჯვებს საქართველო და თვითონ საქართველოს ტერიტორია, საქართველოს ხალხია თვითონ გამარჯვებული. ტოკიოს ოლიმპიადაზე ქართული დელეგაცია ტატოს პოტენციურ მედალოსნად მოიაზრებდა. ძირითადად მისგან ოქროს მედლის მოლოდინი იყო. მეოთხედფინალში გრიგალაშვილი მსოფლიო ჩემპიონ საიდ მოლაისთან ფავორიტად იყო წარმოდგენილი. თუმცა შეხვედრა ქართველი ძიუდოისტის მარცხით დასრულდა, რასაც საკმაოდ მძიმედ იხსენებს. ძალიან მძიმედ მახსენდება ტოკიოს ოლიმპიური თამაშები. მახსენდება ცუდად წაგებული შეხვედრა ირანელთან. ირანელ მონღოლ ძიუდოისტთან. მასთან წაგებული შეხვედრის შემდეგ უფლებაც კი მივეცი თავს, მე თქვა რომ ჩემი სპორტული კარიერა დასრულდა. მწვრთნელსაც კი უთხრა ლაშა გუჯანიას რომ მე აღარ მინდა ჭიდაობა, გაგრძელება აღარ მინდოდა რეპეშაჟის. თუმცა არც გამოდიოდა და სწორიც არ იყო რა თქმა უნდა გამეგრძელებინა, ვიბრძოლე კიდევაც რეპეშაჟში გავიმარჯვე და ბრინჯაოსთვის ვერ განვეწყე ის როგორც საჭირო იყო. ოლიმპიადიდან რომ დავბრუნდი, შემდეგი ორი თვე იყო ალბათ სრული შოკი. არ მახსოვს ზუსტად რას ვაკეთებდი, როგორ ცხოვრობდი. თითქოს წაშლილია ჩემი ცხოვრებიდან ის ორი თვე. შეიძლება რომ გავდივართ, მე ალბათ სხვანაირ ტრანსფორმაცია ხდება თუ რა გარდაქმნა ხდება, უფრო მეტად ძლიერი ვარ, ალბათ მაძლევს ის უკნიდან ჩემი ოჯახი ვიღაცისთვის და რაღაცისთვის რომ ბრძოლობ, მაშინ ძალიან ძლიერი ხარ. და ალბათ ამიტომაც მეხმარება ჩემი მეუღლე. ევროპის ჩემპიონობა ფეხმძიმე მეუღლეს მიუძღვნა, რითაც საკუთარი სიტყვები კიდევ ერთხელ დაადასტურა. ის არის წყარო ამ ყველაფრის, ასე რომ შეიძლება რომ ასე ვთქვათ, არის დასაწყისი და დასასრულიც. ველოდებით პატარას, მინდა რომ ჩემი პატარა რომ გაიზრდება, ამაყი იყოს მამამისით რა თქმა უნდა და რომ დავბრუნდები სახში და გამარჯვებული ოქროს მედალს მივიდან, ალბათ დიდი სიხარული იქნება ჩემთვის. ორი ბრძოლა, რომელსაც ვერ ივიწყებს, სპორტული ჟინი და შანსები, რომელსაც შეპირებისამებრ საკუთარ თავს თავად ემისცემს. ერთი შანსი რომ მქონდეს, რომლის ზონას დავაბრუნებდი უკან და არა, ორი შანსი მჭირდება. ორი შანსი მჭირდება, ერთს აუცილებლად, აი ზუსტად იმ მომენტს დავაბრუნებდი, როდესაც
კასესთან ფინალში ვიყავი და როდესაც შევხედე სახეზე ვიფიქრე რომ ის გატყდა დანებდა და უკვე შემეძლო რომ მისთვის მომგებიან ეგ დემას გამეკეთებინა და საერთოდ მომეგო კიდეც და ზუსტად ალბათ მან შევცდი არ ვიცი იმ მისვლაზე დავთმე და წავაგე ის შეხვედრა და მეორე შანსი რომ მქონდეს აუცილებლად იმ მონღოლ ძიუდოისტთან ოლიმპიადაზე ვაზარს უგებდი მას წინ ვიყავი გასული ერთი ქულით და ალბათ იქაც სიჩქარის გამო წავაგე შეიძლება მაგ შეხვედრას ყველაფერი ისე შეეცოლა და შემოებრუნებინა ეგ დღე რომ მე ახლა ოლიმპიური ჩემპიონი ყოფილიყავი და ალბათ მაგ ორ შანსს მაგრამ როგორც არის ალბათ ესეა საჭირო და მაგას გამოვასწორებ აუცილებლად მაგ ორ შანსს ჩემ თავს მე მივცემ და შემდეგში გამოვასწორებ პირობა სანახევროდ უკვე შეასრულა ევროპის ჩემპიონატის ფინალში სწორედ ბელგიელი კასე დაამარცხა მიზანი არის რომ ჩემი სახელი მომავალი თაობისთვის იყოს მისაბაძი დარჩეს ისტორიას და ჩემი ოცნება მაინც ვფიქრობ რომ ძიუდოსთან და სპორტში ტრიალებს და არ მინდა რომ გავცდე სპორტს გარეთ გავიდე მინდა რომ სპორტში დავიწყე სპორტში და მინდა რომ სპორტში დავასრულო ჩემი ოცნებას და მინდა რომ აქ ამოწურო სრულიად ჩემი თავი რა სპორტით ცხოვრება ჩემი ოცნება ის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს რომელიც უნდა ახასიათებდეს ნამდვილ ძიუდოის ის არის დისციპლინებული, ის არის მოტივირებული, შრომის მოყვარე, მე მასთან შენიშვნები როგორც თქვენს არ გამაჩნია და რაც შეეხება მის პოტენციალს, მას ყველაფრის მოგება შეუძლია და ის აუცილებლად იქ არის ევროპის ჩემპიონი, ის იქნება მსოფლიოს და ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი. პირველ რიგში უყვარს ძიუდო, უყვარს შრომა, ის არის ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში თავის ზონაში, მას აქვს დიდი პოტენციალი, რომ ეს ყველაფერი გამოავლინოს და ქართველი გულშემატკივარი გაახაროს. წინ კიდევ არაერთი ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატი ელოდება, თუმცა მთავარი გამოწვევა 2024 წლის პარიზის ოლიმპიადაა, სადაც ტატო გრიგალაშვილი ძიუდოს ისტორიაში საკუთარი სახელის ოქროს ასოებით ჩაწერას შეეცდება.